თბილისის პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის მეხუთე კორპუსში ახალი საპრეზენტაციო დარბაზი გაიხსნება. ეკოსივრცე დაეთბობა შეხვედრებს, დისკუსიებსა და საჯარო ლექციებს. ეროვნული ბიბლიოთეკა გააციფრებს გარემოს დაცვის თემებზე ბიბლიოთეკის ფონდში დაცულ ლიტერატურას, რომელიც ხელმისაწვდომი იქნება ეკოდარბაზის სტუდენტებისა და მკითხველებისთვის. ახალი საპრეზენტაციო დარბაზი ასევე აღჭურვილია ტექნიკით. ეს იქნება პირველი ეკოდარბაზი ეროვნულ ბიბლიოთეკაში, რომელიც იგულისხმობს ბუნებრივია ეკოლოგიასთან დაკავშირებულ, ვთქვათ, წიგნებს, ჟურნალ-გაზეთებს და ამავდროულად ეს სივრცე გათვალისწინებული არის შესაბამისი დისკუსიებისთვის, საჯარო მოხსენებებისთვის და ასე შემდეგ. ეკოლოგია არის ერთ-ერთი ნომერ პირველი, თუ შეიძლება ასე ითქვას, საკითხი დღევანდელ მსოფლიოში და შესაბამისად ჩვენც გამოვეხმაურეთ. დღეს მემორანდუმს ვაფორმებთ ორგანიზაცია ეკოჰაბთან, რაც გულისხმობს იმას, რომ ჩვენ და ეს ორგანიზაცია ერთობლივად მოვაწყობთ შეხვედრებს ამ დარბაზში, სადაც გარემოს დაცვის საკითხებით დაინტერესებული ადამიანებთან ჩავატარებთ საინფორმაციო შეხვედრებს, ლექციებს, ეკოლოგიის საკითხებზე და პრობლემებზე ვიმსჯელებთ.